გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავთ ყველა ცუდი სიტყვა იცის, მაგრამ მხოლოდ ნაწილს ხმარობს. Და რუბრიკის სტუმარია ბატონი კახაბენდუქიძე, ხო? გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით, ბატონო კახა? არა მიშურს. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან დიდი ხანია, უკვე მეორე ჯერ ხართ გამი შოუს სტუმარი, ყოველ შემთხვევაში იმ გამი შოუსი, რომელიც ვინმე ოთარდადიშვილს მიყავს, უკვე მეორე ჯერ ხართ, პირველი სტუმრობა კარგი გამოდგა. ამას წინათ გნახეთ მე თქვენ ერთ-ერთ გადაცემაში. აღარ მახსოვს გადაცემას, ძალიან უხერხულად რომ შეუბრუნეთ წამყვან გოგონას შეკითხვა. არ გახსენდებათ თქვენ? ხო, რაღაც ისეთ უხერხულად, რაღაცნაირად, რაღაც ხო, იმას ახსოვს, ხო, თეა, ეხლა ნუიტყვი. ეხლა ნუიტყვი. ამიტომ, ბატონო კახა, აი აქ არის რამდენიმე სავარაუდო შეკითხვა, რომელიც შეიძლება მე თქვენ დაგისვათ. ამას გადმოგცემთ, უბრალოდ რატო გეუბნებით წინასწარ. რაც ისეთად მოგეჩვენებათ, რაც იმ ჟურნალისტს უთხარით, ხო? წინასწარ გამაფრთხილეთ. იმიტომ რომ ჩვენ გადაცემას მაინც ბავშვები უყურებენ და ყოველ შემთხვევაში იმას ნუ ვიტყვით, თქვათ რომ ეს კითხვა არის ხიხია. და მითხარით რომ ასეთ ხიხია კითხვას რატომ მეკითხებით? აი მაგალითად, რა არის რამე თქვენთვის მიუღებელი აი ამ კითხვებიდან? ყველაფერი არ ხმობთ შეცდომით წერიათ ეს? დიახ, რა მიწერია შეცდომით? ხო, ანუ თქვენ თვითონ იპოვეთ შეცდომა, ეს პროდიუსერს უნდა. ესე იგი, რამდენი წლის ბრძანდებით მაშინ? 57-ის. როგორია კახაბენდუქიძე საჭესთან? არანაირი, მანდამენტს არ ვატარებ. თქვენი საყვარელი კერძი? გემრიელი. გემრიელი. გემრიელი და აი აქ შეცდომა იპოვა ბატონმა კახამ და მე მოვთხოვ ამას ზოგიერთ პროდიუსერს და ალბათ ხელფასსაც დავაკლებთ. შეკითხვა იყო თან ეგრე არის რომ პროდიუსერს თქვენ აკლებთ ხმას. დიახ, დიახ. ზოგადად პირიქით არის ხო? პირიქით, კი ბატონო. სეგმენტ პროდიუსერზეა საუბარი. და არა გენერალურზე. რას ფიქრობთ განათლების მინისტრზე? იყო შეკითხვა და აქ წერია, რას ფიქრობთ განათლების მინისტრზე? მე არ ფუშვა შევარ. რას ფიქრობთ განათლების მინისტრზე? რადგან ის ყვასე? Ну, туарис гадрис министри. А შეიძლება შეიძლება თქვენ უფრო კარგად მომიყვეთ, რას ფიქრობთ თქვენ მასზე? ბანო კახა, ახლოვდება ერთიანი ეროვნული გამოცდა. მე მაინტერესებს, რა სიახლეებით ხდება ერთიანი ეროვნული გამოცდებს, აგრარული უნივერსიტეტი, თავისუფალი უნივერსიტეტი და კულინარიის აკადემია. Ну, კულინარიის აკადემია ეს ეროვნული გამოცდები არ არის საჭირო. მოკლევადიან შედარებით. მაგაზე მეც მახ რაღაცა და მე მოგიყვებით. მოგძანდით. სიამოვნებით ნამდვილად. რაც შეიძლება აგრარულ უნივერსიტეტს ნუ კიდევ უფრო მეტი რამ ახალი გაკეთდა იქა. ამ წლიდან იხსნება ორი ახალი პროგრამა, ეს არის ბიოლოგია და ქიმია. ძალიან კარგი ლაბორატორიებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მაგას არის. ხა არ ვიცი ზამთრად თქვენი გადაცემის ფორმატია, მე თვითონ ფიქრობ ეხლა რომ თქვა რაც არის, საცილო არ იქნება და რომ თქვა რაც საცილო არ არის, თქვენი გადაცემა რა შუაშია. ხო, მართალია. ხო, ამიტომ ზოგადად დიდი მადლობა რომ მაგ საკითხებზე მკითხეთ. ყველაფერი კარგი იქნება, კარგად იქნება. ანუ ხალხო, ეხლა მე ესე ფიქრობ, ხა იფიქრებ, რომ ესე იგი ამ კაცმა მე ანუ თქვენ ამ კაცს ანუ თქვენ თქვენ ეთქვა რაღაცა გადაუხადა. გაუმაზა. გაუმაზა? Yes. დიახ. გაუმაზა და ამიტომ ეს კაცი ეს რაღაცებს ეკითხება. არაფერი, სულ რაღაც 20000 ლარი ხალხო. არაფერი მეტი. და მე რატო არ ვიცი? ა თქვენ უნდა მომცეთ? დიახ, მე უნდა გადაგიხადოთ თქვენ 20000 ლარი და მე ხო დაიხოცება და სიცილით მე რო თქვენ 20000 ლარი. რატო არ უშოს, არ უშოს. გამომახსოვრეთ ბატონო კახა? რატო არ გამომახსოვრეთ? კაი საქმეზე დახარჯავთ. კაი საქმეზე დახარჯავთ. კარგი, ტაში არ უნდა? აი, განსხვავება ჩანს ხელფასების აქვს და ეს არ აქვს. კი. კი, მართალია. მართალია, ყველას. დიახ, აი თქვენი აზრით. ხო. აი ახლა ვისა აქვს ყველაზე მაღალი ხელფასი? გამოსტილი კაცი ბრძანდებით, ბატონო კახა, განათლებული. არა, ბენჩი. ბენჩი? ბენჩი, დიახ. ნუ ალბათ უფროს.
უფროსი ვინ არის ბენდის თეა, ხო? იხ. აი ამ დროს გუფი კუტებას იცილი თუკან. ის უფროსი უფროსია. ის არის უფროსი უფროსი. არა, გაში ასაკით უფროს, წონით უფროს თუ რომ? ასაკით უფროს. წონით უფროსი ახლა მე არ ვილაპარაკებ. წონით უფროსზე ჩვენ არ გვინდა აქ საუბარი, ძალიან. წონით უფროსი აქ მე ვარ. ასე ეჭვის არავის არ ეპარება, თუმცა დავიკენის მაშინაც. მართალია, წინა გადაცემის მერე კი გავიდა 1-2 წელი, მაგრამ რო გიყურებთ ხოლმე თვალყურს ვადევნებთ თქვენ ამას. ნები, ნები. თვალდახელშული ნები. შეყვარებული ხო არ ხართ, ვადა? არა. რამეს საკეთებთ სპეციფიურს? კი, როგორ არა. მაგალითად? თავს ტანჯავ. ცოტა ჭამეთ. ცოტა ჭამეთ. და რაღაც კონკრეტულად რამე ცილების დიეტას აა არა, ეს სისულელია ყველაფერი. ყველაფერს ჭამდა ცოტას? არა. ყველაფერს ჭამდა, მაშინ ბევრი გამოვიდოდა. ბევრი გამოგივიდოდათ. ანუ მაინც ეს შეზღუდვა გაქვთ. კი. მოიძებ ჩაატარეთ იქ თქვენ გადაცემით უბრალოდ იქ დიდი სიმცირე და თქვენთან კულინარულ აკადემიაში დიდი სიამოვნებით. ბენთან ერთად მოვიდე? მოდი, ბენთან ერთად და აი ამ ხალხთან ერთად. ამ ხალხთან ერთად. წავიდეთ ხალხო კულინარულ აკადემიაში. აუ, აშკარად ფულიანი გადაცემა გამოდის ჩემთვის ანუ. რატო? მოგიწევთ კიდე ფულის გადახდა ჩემ. აა, კი ბატონო. ანუ მე მაინც იქით ფულიდან გადაგიხადო თქვენთან რომ გადაცემა. მე ხوار გადაიხდი. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. მე ხوار გადავიხდი. ახლა ეს შევეხოთ ის თემა გავიხსენოთ თქვენ რომ გაგიუქმათ ავტორიზაცია მარგველაშვილმა. გაგიუქმათ ავტორიზაცია და გახდა პრეზიდენტობის კანდიდატი. მე მაგ თქვენთან თხოვნა. ეტყობა კარგი ტრადიციაა ეს და რაღაცა რომ გამოუქმებინოთ მე თქვენთან. მოდით. ეგება მეღირსოს ჯანდაცვის მინისტრობა ბადონო კახა. ხო, ონ კარგად მოსაგებია ნამეტანი არ მოგივიდა და თქვენ პრეზიდენტის კანდიდატი არ გახდა. ნამეტანი არ მომივიდა. ხო. აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? მე ვერ გავხარჩავ ჯანდაცვის მინისტრობას. გახარჩავთ. აი როგორ? აი როგორი ჯანდაცვის მინისტრი ვიქნები მე? ყოველდღიური. ყოველდღიური. კარგია ეს. ახალგაზრდა. ახალგაზრდა. იუმორის მქონე. გმადლობთ. ასოცირებული პროფესორი. ასოცირებული პროფესორი. ხო, კიდე რა ვთქვათ? სუბტახელებით. კი ბატონო. ბატონო. ჭკვიანი. არ უნდა მაგას სიცილი, ჭკვიანი. ჭკვიანი და მე გითხარით ახლა დაანებეთ ამ ხიხიობებს თავი თქვენ. დიახ. ეს ხიხიობა რას ნიშნავს? თქვენ რა უთხარით ჟურნალისტს? მე ბევრი რაღაც უთხარი რომელს. სხვადასხვას, სხვადასხვა დროს. ხო, ნუ ერთ-ერთს. აი, ძალიან უნდა მაგანაც. დიახ. იმან თქვა ერთხელ შოუში ჩემთან ეგ სიტყვა. აი, თქვა. კარგია. აი, ბატონო კახა, არ მოვიდა თავრობა ამ ქვეყანაში, რომელიც აი ამას ყველაფერს დააფასებდა, რასაც თქვენ თქვენ დააფასებდათ. რასაც თქვენ, რა თქვენ ჩამოთვალეთ ახლა ეს თვისებები და რომ ჩამაბაროს მე ჯანდაცვის მინისტრის პორტფელი. პორტფელი რა თქმა უნდა, კაცო, ხელფასი და სამინისტრო. თუ პორტფელი ჩემით მივალ. ხო. ეხლა რო თქვენ როგორ გიდა, სერიოზული პასუხი გიდა თუ ისე რომ ვიხუმროთ ხოლმე. ორივე მაინტერესებს. ეხლა სერიოზულად ძალიან მნიშვნელოვანია ჯანდაცვის მინისტრი არ იყოს ექიმი. აჰა. და მაგის თავის დროზე როცა მე თავრობაში ვიყავ, მაგას ბევრი კამათი ჰქონდა და მე კვლევა ჩავატარე სპეციალურად ევროპაში ჯანდაცვის მინისტრები ვინ არიან და 2-3 შემთხვევაში არ არიან ექიმები. გასაგებია. იმიტომ რომ ხო ის მელიმ გლისტავს არ დახევსო ნათქვამია. ხო და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სერიოზული ნაწილი და ეხლა კიდევ უფრო სერიოზული ნაწილია რომ ეხლა თქვენაირი კაცის გაფუჭება უბრალო მინისტრობაზე არ ღირს. აჰა. კარგია. ესე გაქუნა ვიჯდი. ეხლა ეს ეხლა აი წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ ეხლა რამდენი ადამიანი გიყურებთ? ძალიან ბევრი იმედი მაქვს. ეხლა თქვენ რო იყოთ რამის მინისტრი. დიახ. რამდენი ადამიანი შეხედავთ? ნაკლები. ესე იგი? ესე იგი აქ ჯდომა ჯობია. ბუდია, ბუდია, ბუდია. ბუდია, ბუდია, რა. ანუ მე ასეთი დასკვნა გამოვიტანე, რომ შეირგე სადაც ზიხარ, ხიხიობას თავი დაანებეო. აი ესეთი დასკვნა გამოვიტანე. განდამის ხარ ნახე, წარმოიდგინე ხარ თქვენ ზიხართ, ხო? დიახ. და ვიღაცა შეგიძლია ხელფასი შეუმცირდეს. კი, მაგალითად თამოს, რომელსაც ჯერ საერთოდ არ აქვს ხელფასი. და მაგასაც კი შეგიძლია შეუმცირდეს. რა თქმა უნდა. თხოვნები, რათხოვნებით მოდიან თქვენთან? თანამშრომლები? ხო. მაგალითად, ხმის რეჟისორი მოდის, დღეს რამდენი სტუმარი გყავს, აინტერესებს, რამდენი ეგრეთ წოდებული პეტლიჩკა დაამაგროს. ეხლა ეგ კითხვაა. თხოვნა არ არის.
ხო და ძალიან გთხოვ შემდეგ გადაცემაში ამდენი სტუმარი არ ყავდეს რა. აი და აი უცნობი ხალხი გთხოვთ რამეს. კი. რას? აა მაგალითად დღეს მთხოვა ერთმა ადამიანმა დარეკა სტუდიაში, რომ გამაცანი რუსკა მაყაშვილიო. აჰა. ეგ გასაგები. განვაგრძო კიდე? კიდე? გააცანი? გაუშვი ბენდიდან ზიკო. გაცანიც მეთქი. ვერა, დღეს იყო ეს, დღეს დამირეკეს. და დღეს რამდენი დამირეკეს? და ზიკო გაუშვი უკვე, რა დოზის აქ არ ვიცი. დღეს რამდენი დამირეკეს? ასე 3-4 5. 3-4 ხო და ერთხელ აძინდენდოს. ფანტარობა რო იყო. ბნელი რო იყო საზოგადოება. ბნელი იყო საზოგადოება. ხო? ერთი კაცი ჩამოვიდა ჩვენთან კონსულტანტი. ძალიან კარგი ახალგაზრდა იყო ევროპიდან და ერთ-ერთ მინისტრთან წავიდა. და რაღაცა იმ საკითხზე, კონკრეტულად აი ამ საკითხზე ველაპარაკო უნდა და მოვიდა და არ გამოვა არაფერი აქ თქვენთან საქართველოში. რატო მეთქიდა? ნახევარ საათი მქონდა შეხვედრა, 53 ჯერ დაურეკესო. თხოვნითო. გინდათ ახლა თქვენ? არა. ოდა ამიტომ გეუბნებით. მიდი, დაუგარდეს, დაუგარდეს. მიდი, მიდი. დაუგარდეს. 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 ანუ ხარ შესანიშნავად, აგერ ამხელა კაბინეტი არავის არ აქვს. მართლა? აბა, ამხელა კაბინეტი არა, თქვენს არ ქონია? არა, რას ლაპარაკობთ? ამხელა უზარმაზარი კაბინეტი, კეთილგანწყობილი ხალხი, ტელევიზორი. ტელევიზორი, ხალხი, ბენდი. ბენდი საერთოდ არავის არ აქვს კაბინეტში. და არ არის საქართველოსი არც არსა, ნუ შეიძლება აფრიკაში რაღაც არის ვინმე ხოლმე მეფე იქაური მაგრამ მე კაბინეტში რომ ტუმ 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 არა არა მარტო ტუმ ტუმ ასევე ტუმ ტუმ ზუმ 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 და გუმ გუმ და ეს ყველაფერი გვაქვს ამ ყურადღებით ძალიან თხოვრა მართალი ხართ ანუ თქვენ მე გადამაფიქრებინეთ ბატონო კახა პირველი ადამიანი ხართ ვინც აი ასე გულახდილად მეგობრულად ამიხილა თვალი და აღარ მინდა მე მინდა მიმართო რომელ კამერაში მიმართავ ხოლმე მე სერგიენკოს აქა ხო ბრძანდებოდეს თქვენს კამზე ბრძანდებოდეს აღარ მინდა აღარ მინდა აღარ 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 მინდა თქვენის კამი მე აი ეს ბენდი მირჩენია ყავ შენ ბენდი არ ყავს და მე ყავს გადავიდეთ სოფლიო ეკონომიკაზე ნახეთ როგორი ისავარ მე რა ქვია დღეს მოგივიდა დღეს რაღაცა მომივიდა ხო ჭირს ჭირს სერიოზული ხარცა. არა, ბატონო კახა. აბა? არა, აბა რა ზოვისაუროთ მითხარით? რაზე? რა ვიცი, სოფლიო ეკონომიკაზე რამდენ გასაუბროთ? თქვენ უნდა მესაუბროთ სოფლიო ეკონომიკაზე. არა, მეგესაუბრებით, მაგრამ თქვენ რა გადაცემას მიყვართ? მე მიმყავს გადაცემა ეკონომიკა. ეკონომიკსი. მაშინ გადავიდეთ. ეხა პრაქტიკულად კრიზისი ევროპაში. დიახ. აი, რას ურჩევდით მაგალითად კვიპროსის პრემიერ-მინისტრს, კახა ბენდუქიძე? კვიპროს პრემიერ-მინისტრი. ახლა ეს დამოკიდებული იმაზე მაკროეკონომიკური კონცეფცია ზოგადად ევროპაში როგორ განვითარდება. რა თქმა უნდა, მე ეს მაინტერესებს. ხო. მაკროეკონომიკურ კონცეფციაზე დღეს დავხოცეთ ერთმანეთი მელაზიკომ. კაი ისტორიას მოგიყვებით. სერი. აი მივედი მაინც ხო ხედავს რაღაც ისეთი. ხო, ახლა თავრობაში ვარ და თქვენ რო იყავით თავრობაში, ხალხი რომელი იყო? ხალხი რომელი იყო და თავრობა პირსის ხდენი და რა ქვია? იცით ასე არის ეგეთი შესანიშნავი ქართველი იუმორისტი და სხვა მოსიტყვე და ამავდროულად პოლიტიკური მოღვაწე გოგა გაბაშვილი. დიახ. ხო და გოგა გაბაშვილს აქვს კარგი იუმორიზმობა და შესანიშნავი მახსოვრობა ასევე. და საკმაოდ კარგი განათლებაც აქვს ეკონომიკაში მათ შორის, მაგრამ მისი მახსოვრობა კიდევ უფრო უკეთესია. და ხა ზივარ თავრობის ლოჟასაც პარლამენტში რაღაც განხილვა განმეს და მე ვკითხულობ ევროპული ბანკის ანგარიშს. რომელზეც ალბათ საქართველოს ჯამში კითხულობდა წელიწადში და ეხლაც კითხულობს ალბათ ნუ რაღაც 5-დან 10 კაცამდე, მეტი არა, ხო და არაფერი არ ხდება და კონკრეტულად მეც წავიკითხაო რა, გავერცო და წაიკითხა და დაიმახსოვ რა წელია. და ეხლა მოდის რაღაც დეპუტატი რაღაცა უნდა თხოვოს ჩვენ თავრობას და კონკრეტულად მიკითხება კი, მაგრამ ეს საშუალო შეწონილი განაკვეთი 58-დღიან დეპოზიტებზე რომ გაიზარდა, ეს ნუ თუ არ მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ ინფლაციის საფრთხე არ გვაქვს. ეს ტიპურად გაშეშდა. აუ, ეს კულტურის მინისტრმა თუ ესენი იცისო. ამას ხო, ეხა ამა რა უნდა შევეკითხო საერთოდ, რა უნდა ვთხოვო და სულ წავიდა. მე და კიდე ერთი მოვიდა. და გაბაშულმა კიდე უფრო რთული კითხვა დამისვა. იმდა თულიამის მოყოლაცა ზაზრის არა. დიახ.
და კიდე დეპუტატები და საერთოდ ესეთ გაუგება რაღაცა ეთქობა ხალხზე ახდენს ძალიან დიდ გავლენას. ანუ ყველას გონია რომ ეს ანუ გაუგება აი ეს არის ბავშვის ეს საქართველოს ბევრი შეიძლება რომ რთული სიტყვებით გაუგება ლაპარაკი ბევრს გონია ფილოსოფიასობა და ჭკუიანობა. ხო და აი მაგას ვიყენებდი ხოლმე ხანდახან, მაგრამ ჟურნალისტი მოვიდოდა და მეუბნები, ბატონო, კახა რაღაც ეს ტახ ოპერატორი ყავს და რა სიტყვით თქვენ იმაზე რომ თქვენ გაბრალებენ რაღაცას? რაღაც ეს უნდა იყოს და რა? ხიხიობას. არა, ხიხიობას მე ამბრალებდი, ხიხიობას ისე დავაბრალებდი. არა, ხიხიობას გეკითხებოდი. ხიხიობას მეკითხებოდა, მაგრამ ხა ხო რა უნდა უთხრა და მეუბნებოდი რომ იცით, ყველა მეტამერული ორგანიზმი არის, რომელიც რეკაპიტულირებს თავის ონთოგენეზში ან ცენტრალურ ოლიგომერულ სტადიას. ენდონი განსხვავებით ორთოგონეზს არის დიფუზური პლექსუსის დერივატი. ერთი შვიდჯერ ესე გავაკეთეთ და ამათ ჩაიწერეს და მე მეკითხები ხა ამათ წაიღეს მე ტელევიზიაში რედაქტორს აჩვენებს და მე ამას ხარ ვაჩვენებ ხოლმე რა ანუ ადამიანი რაღაცა სხვაზე გელაპარაკება და ვერ დაუტყვეთ რომ ჩვენ ეს ვკითხეთო. თუმცა სულ დამპირდა ამას ვაჩვენეთ აუცილებლად არც ეს არ უჩვენებია რომ თქვენ პირველი ხარ თვით ამას ალბათ აჩვენებთ. აი ესეთი ექსკლუზივი გვაქვს. ასეთი ფული. აი ანუ კვიპროსი და მე თანხმებით ალბათ ამაში. რა თქმა უნდა. ხო. თავისთავად, როგორ შეიძლება მე მაგაში არ დაგეთანხმოთ, იმიტომ რომ მეც მასე ვფიქრობ. პრინციპში ცოტა შეიძლება ყოველთვის არ არის დელიბატი. ყოველთვის არ არის დელიბატი, იმიტომ რომ ყოველთვის არის გამომწვევი ანგარიშგება. ემორი. ემორი. ბატონო. რა, აბა ვთქვი სწორად რაღაცა. ხიხიობა ვთქვი? მოკლედ კვიპროსის პრემიერ-მინისტრს მოთხარით პასუხი. მოთხარით პასუხი. კი ბატონო, ქართული პასუხი. გაიგოს. გაიგოს. მე მახსოვს, რომ თქვენ ამბობდით ადრე, რომ ყველაფრის გაყიდვა შეიძლება სინდისის გარდა. კი ბატონო. მახსოვს ეს ყველა. ეს შეიძლება ნორმალური ადამიანისთვის. არის სპეციალური ხალხი, რომელიც ჯერ სინდისს ყიდიან და მე მეტი აღარაფერი აღარ ჯერდება. აი მე მაგალითად შემოდგომაზე ხო. გავყიდე სინდისი. გასაუბრებ. და მივიღე მონაწილეობა პროექტში ცეკვავენ ვარსკვლავები. არა, ეს სინდის აღდო არა. არის, არის. არის, ახლა ნუ გინდათ რომ გამომიყვანოთ მდგომარეობიდან. მე სიმართლე, სიმართლე. თქვენ ვიყავით ვის ადგილას? ვარსკვლავის ადგილას თუ? ვარსკვლავის ადგილას ვიყავი, ვარსკვლავის ადგილას. ცეკვის ადგილას ნუ ნამეტანის სინდისობა იქნებოდა კიდე პლუს ამას, ესედაც სინდისობა იყო. ხო და ვერ გავიმარჯვე, ვერ მოეკიდა, გამოვიდა ბოლოს რო სინდისი კი არ გავყიდე, არამედ გავაჩუქე. ასე რომ. კი. და დღეს აი ესე, ჩემი სინდისით დადის გიორგი ვარდოსანიძე. Range Rover-ი ქვია ჩემ სინდისს, ვინც არიცით? ასე. ძალიან კონკრეტულად მოგწერეთ. კონკრეტული ჩემი სინდისი იყო Range Rover-ი. რამდენი ცხენი ძალიან სინდისი ქონდა? აი მე ბევრი, ბევრი, რამდენია, რამდენიანია Range Rover-ი? 200 რაღაცა? კარ, 200 რაღაცა. 200 ცხენი ძალა სინდისი. 200 ცხენი ძალა სინდისი და აი ესე დადის ამ ჩემი სინდისით, თან უნდა რომ გაყიდოს. თან უნდა რომ რაფაში გაყიდოს, იცით, სალონში რაძღირს Range Rover-ი. ლონდონში. უხმარი. უხმარი როდგას ლონდონში, ის ოქტომბრის მერე დადის, ახალი წლის მერე. და უნდა რომ იფასად გაყიდოს. და ასე იაფად რა. ეს ახლა ისე არის ქცევა ზუსტად თქვენ ჟურნალისტს რო უთხარით. ასე იაფად რა, ყველანი ვიქცევდები, ასე იაფად რა. არ ვიცი, იაფია ეგო. აბა ახლა და მოგებულს უფრო ფასი აქვს? მოგებულ კარგად ნახმარ გემრიელად ნახმარს უფრო ფასი აქვს. კარგად ნახმარს მოგებულს ფასი აქვს. კი ბატონო, ამას გეთახმებით. ბატონო, ხა არ გინდათ რომ მიყიდოთ ერთი Range Rover-ი? არა. და თქვენი ინტერესია Range Rover-ში? აი ეს იდეა ფიქსია ხა ადამიანს ხო? ყველა სხვა ადამიანს ხო აქ იდეა ფიქსი ხო? თქვენს ხო ქონიათ რაღაცა იდეა ფიქსი? არ მითხრათ, არ ქონიათ? რო აი რაღაცა გინდათ. აი მინდა ეს Range Rover-ი და ვერ ნახე ადამიანი, ვინც ამას მიყიდის. თქვენ არ გინდათ რომ მიყიდოთ? მე ჩემთვის არ მინდა, ჩემთვისაც კი არ მინდა რომ ვიყიდოთ. თქვენთვის მე თვითონ ეს არ მინდა. თქვენ ტარება არიცით, ბატონო? ხარ, ტარებები უბრალოდ არ ვატარებ ხოლმე. აჰა. და ვინც ვიცით და ვატარებთ? ისე დაატარებთ. სხვა შეიძლება ძალიან სასარგებლო ველოსიპედი. ველოსიპედს მიყიდით? ველოსიპედს? ველოსიპედს მიყიდით? თქვენ ველოსიპედი გინდათ რომ მიყიდოთ? დიახ. ამ ხელა კაბინეტის და ბენდიანის კაბინეტის პატრონს გინდათ რომ მე გიყიდოთ ველოსიპედი? მინდა. მე იმიტომ აქ ამ ხელა კაბინეტი რომ ასე ვიქცევი მთელი ცხოვრება. ერთი, ერთი ველოსიპედი. რაღაცა მიყიდეთ რა ბატონო. რაღაცა. რაღაცა. ეს იყიდეთ თქვენ? აბა. თქვენი ფულით არის ناقიდი? ნამდვილად.
Offshore-ში? Ara. Ara. Kargi. Es pasta dgeidan itsodet, ro es Kakha Bendukhidzis Nachukari saceri kalamia. Me shevtsire kartul televiziyas da tkuen ze piradat. Upro me. Upro tkuen. Upro me. Ram gaqot. Me da kartul televizia. Didi mam. Ram gaqot, aba mitkharit. Me arafer, ram gamqo. Te am albat. Akhla. Ya khega qops. Me tkuentvis sachukarebi maqs. Meti? Ki. Upro upro gai. Ai tkuen magalitad qovltvis tsilot khome da es kargia. Rom გააპიაროთ თქვენი თავისუფალი უნივერსიტეტი. ყოველთვის გაცვიათ მაისური. გაცვია. მე თხოვნა მაქვს თან საჩუქარიდან თხოვნა რომ ზოგჯერ ღამიშოუ სტუდიაც რომ გააპიაროთ ხოლმე. ნახეთ როგორი. აი ეს თუ დიდი გეკნებათ სხვა ზომასაც მოგცემთ უფრო პატარას. დიდი არ მეკნება. აბა ნახეთ. პატარა მეკნება. გავადიდებინოთ ვინმეს, რა ვიცი, ავთანდილს. მეც მას დაგიბრუნებთ. რატო დამიბრუნებთ? პატარა. და ისე რო გქონდეთ, აი ესე რო. ა, ისე, ისე გარდია. ხო, თქვენ არ რჩაგეტევა. აი თქვენთან ასე მივიდებ. გადაიღეთ აგი. გადაიღეთ. აი მოწია. და კიდევ ერთი საჩუქარი ამის სანაცვლოდ. მე მინდა შემოგთავაზოთ. რუსკა შემოდი. შემოდი. მოგძანდით, რუსკა ხო იცით მაყაშვილი? ნახეთ რა გარიგებია. მე შემიძლია შემოგთავაზოთ რუსკასთან ცეკვა. ეხლა? ეხლა აი აქ. ბატონო. რა გნებავთ? ვალსი გნებავთ? თქვენ ირჩევთ ბატონო გახა? თქვენ ირჩევთ. ну ах ახლა მთათ ასე მომზადებული არ ვარ მაგრამ რამე ჩქარები ნალნელი ძალიან ჩქარი არ გვინდა ხო რამე ისე საშუალო სამბა მე ვალსი სამბა ახლა მე რა ესე ისე ამბე რა ნელი სამბა ბოსანოვა ნელი სამბა ხო აბუ როგორ ნუ ახლა გაიტა და მე მოვიგე ძალიან დიდი ნიზლავი. იმიტომ რომ ვიღაცეები დამენიზლავენ, რომ კახა ბენდუქიძე ჩემთან არ იცეკვებს. შენ მე წავაგე ხო? შენ წააგე, აღიარე. კი, დაგალევინებ დღეს საღამოს. კი ბატონო, დიდი მადლობა, ეს იყო რუსკა. ბატონო კახა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მოგზანებისთვის მოგაწვით. აი ეს რეცდა ის ესეც თქვენია. ესეც თქვენია. ვირფასო მეგობრებო, რუბრიკის სტუმარი იყო ბატონი კახა ბენდუქიძე. დიდი მადლობა.